დღევანდელი რემარკის მთავარი თემა მუშტია. მუშტი როგორც უკანასკნელი არგუმენტი პოლიტიკური, იდეოლოგიური ან კიდევ რაიმე სხვა ტიპის ოპონენტთან კამათში. თუმცა რატომ უკანასკნელი? საქართველოს ეს არგუმენტი როგორც ჩანს ერთ-ერთი მთავარია. არ გაქვს პასუხი უსიამოვნო კითხვაზე, ბრალდებაზე, მოთხოვნაზე. არაუშავს. სამაგიეროდ გაქვს მუშტი, ესე იგი გაქვს არგუმენტი. დღევანდელი დღეც ამის ერთ-ერთი მაგალითია. როგორ? მე ვარ გამგებლის მოადგილე, ესე ვარ გაზდელიანი. დილი და საღამომდე აქავარ და რა საყედურებით გვაძღობთ არ ვიცი რა. რაგლებავ, თაში ვერ ვიცი. და სუფრას გაგეში, ამდენი ხალხი დაიხოცა ბავშვები და იმას იცახით, რომ მე კალახი მოვგაქვა რა. ვერ ხედავთ რომ მუშაობ? ვერ ხედავთ რომ ჩვენ წალახში ვართ, ამოგანგლულები და მუშაობ? შენ ეს დადი ხო ფეგურ საყურებლა. ბალაშვი ზონა ყოფილიყო. რა შუაშია ეს? რა არ არის შუაში? აი ფეხებს რო კიდია ყველას ნაციონალები როყა. ჰა? მოდი რა. არა ბოსო. მოდი რა. არა მარტო მე დაშენ. მოდი. აი ბოს. არა თქვენ გამშენებლების გალეში. აი პუბლიკ არ მინდა და შენ იცი რა. არ მინდა რა. ეს ლამაზი ლამაზი გამომწევი. შენი ბეტა. მოკოცო. ეს არ მოდი რა. რა შეიძლება ითქვას გამგებლის მოადგილე ბესო გაზდელიანზე? დიდი მოჩხუბარის ვერ ყოფილა. ისე ჯირკივით არის, მაგრამ ტექნიკა არ უარგა. შესაძლოა უკეთესი ადმინისტრატორია, მაგრამ საუბრის ტონიდან გამომდინარე ესეც საეჭოა. ცუდ ძველბიც უფრო გავს. თუმცა პრობლემა სხვა რამეშია. ბოლო დროს საქართველოში პოლიტიკა და მუშტიკრივი სინონიმების მნიშვნელობა სულ უფრო ხშირად იხმარება. როგორც წესი, ინიციატორები მართველი პარტიის წევრები და ზოგადად სახელმწიფო მოხელეები არიან. რა პასუხი უნდა მოთხოვო გამგებლის უბრალო მოადგილეს, როდესაც ოპონენტებზე ფიზიკური თავდასხმა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის, პარლამენტარების, პოლიციის პირველი პირების მოქმედების ჩვეული სტილია? ბესო გაზდელიანის მხოლოდ იმას აკეთებს, რასაც მისი უფროსი მეგობრები და კოლეგები. საურავოდ არც მას დაჯდიან, არც ხულიგნობისთვის, არც რაიმე სხვა ბრალდებით. სხვები არ დაუსჯიათ. პირიქით, დავით კირკიტაძე ქვეყნის გმირის კი გახდა დაცვის თანამშრომლის სემესტრის. არ დაუსჯიათ უნივერსიტეტის სტუდენტური კავშირის წევრები, რომლებმაც თანაკურსელს ხერხემალი დაუზიანეს. პოლიციამ ჩხუბის მონაწილეთა ასაკი გაითვალისწინა და გაფრთხილებით შემოიფარგლა. ჰუმანური საქციელია. სამაგიეროდ იმავე პოლიციამ, რატომაც არც ერთი სხვა მოზარდის ასაკი არ გაითვალისწინა, მათ შორის არც მიხეილ ალექსიძის, რომელიც სკოლის დირექტორთან წაკამათების გამო სკოლიდან გარიცხეს, პრეზიდენტმა კი პრაქტიკულად ბანდიტად შერაცხა. ნაკლებად სავარაუდოა, გაზდელიანი ასეთივე შეფასებების ობიექტი აღმოჩნდეს. გატეხილ თავზე ხელს საჯაროდ ალბათ არავინ გადაუსვამს, მაგრამ არც რაიმე პასუხს მოთხოვენ. საკუთარ შულს ხომ არ მოჭრიან თავს, ზუსტად იგივე სისტემაა, როგორც ქურდების დროს. ზოგს ყველაფრის უფლება აქვს, ზოგს არაფრის, იმიტომ რომ არიფია. უბრალოდ ქურდებს ვარდების რევოლუციამდეც კი ფორმალურად მაინც დაზდევდნენ. გამგებლის მოადგილეები კი ამ თვალსაზრისით სრული იმუნიტეტით სარგებლობდნენ და ახლაც სარგებლობენ. ორფაჭალით ბახში მნახე ვინავარ, ნარდინანდის ხიში მნახე ვინავარ, ჯამი ომბაში მნახე ვინავარ, აბა უშტიკრივში მნახე ვინავარ. და უკვე სხვა მოვლენებზე. უკვე ერთპირაზე მეტია დავით გარეჯის კომპლექსის ტერიტორია მომლოცველებისა და ტურისტებისთვის დაკეტილია. კომპლექსში შემოვალი უდაბნოს მონასტრის ტერიტორიაზე აზერბაიჯანის სასაზღვრო ძალების წარმომადგენლები გამაგდნენ. ინფორმაცია გარეჯში მიმდინარე მოვლენებზე პირველმა კოალიცია ქართული ოცნების წევრებმა გაავრცელეს. დღეს კი ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი საგარეო საქმეთა სამინისტროში გაკეთდა. კონდა საუბარი, ესე იგი, ხელმძღვანელობასთან, რომლებიც საზღვრების დემარკაციის საკითხებს იხილავენ და გვეუბნებიან, რომ არაფერი არ შეცვლილა, მაგრამ მე მინდა განვაცხადო და დავსვა კითხვები დღეს. რატომ
რა ხელშეკრულებას მოეწერა ხელისუფლების მხრიდან ხალხის ზურგს უკან, რა შეიცვალა საიმისოდ, რომ მეექვსე საუკუნიდან მოყოლებული დავით გარეჯას, აი სწორედ იმ უდაბნოს კომპლექსში, არასოდეს არ ქონია მომლოცველს პრობლემა, რომ შესულიყო და იქ თავისი, ესე იგი, რელიგიური მოთხოვნილება დაეკმაყოფილებინა. დღეს რა შეიცვალა? რა ხელშეკრულებას მოაწერა მიხეილ სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ ხელი? გავრცელებული ინფორმაცია ჩვენამდეც მოვიდა და შეშფოთებით ვადევნებთ თვალყურს, რასაკვირველია ამ საკითხთან დაკავშირებით კომუნიკაცია გვაქვს ჩვენს კოლეგებთან აზერბაიჯანულ მხარესთან, ასევე უშუალოდ მათ საელჩოსთან და ელჩთან გვექნება ამ საკითხთან დაკავშირებით შესაბამისი კომუნიკაცია. დელიმიტაციის საკითხებზე იცით თქვენ, რომ რამდენიმე სამუშაო ჯგუფი არის შექმნილი, აქტიური და ინტენსიური თანამშრომლობა მიმდინარეობს ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა დელიმიტაციის პროცესი დასრულებული ჯერ კიდევ სამწუხაროდ არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ორივე სახელმწიფოს ინტერესია, რომ რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს, თუმცა ეს ის სამუშაო პროცესია, რომელიც ყოველთვის არის გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული და შეთანხმებას გარკვეული პერიოდი სჭირდება. თუმცა კონკრეტულად გარეჯის კომპლექსის იმ ნაწილს, რაც შეეხება, ამასთან დაკავშირებით შეგახსენებთ, რომ ეს საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში და არის სწორედ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე, კონკრეტულად ეს ნაწილი, რომელიც ამ წუთას პრობლემის წყარო გახდა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დელიმიტაციის პროცესი აქამდე მეტნაკლები წარმატებით მიმდინარეობდა და იმედი გვაქვს, რომ სწრაფად დასრულდება და საბოლოო ჯამში სადავო ტერიტორიები, როგორც ასეთი, გაერკვება. დღეს საქართველოს კულტურის მინისტრმა ოფიციალურად დაადასტურა, რომ უდაბნოს მონასტერი 1994 წლის ხელშეკრულებით აზერბაიჯანს ეკუთვნის.